გამარჯობა მეგობრებო. ჩაიკის რესტავრაციის პროცესი ნაბიჯ-ნაბიჯ წინ მიიწევს და უკვე საინტერესო ფორმას იღებს. პირველი ვიდეოს გამოქვეყნების შემდეგ რამდენიმე კარგი ადამიანი დამიკავშირდა და დამეხმარა ისეთი დეტალების მოძიებაში, რომლებიც ამ პროექტს სჭირდებოდა. დიდი მადლობა მათ მხარდაჭერისთვის და ყურადღებისთვის. ამ ეტაპისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე უკვე შესრულებულია. კორპუსისა და სალონის დაზიანებული დეტალები სრულიად აღდგენილია, რაც უდიდესი წინსვლაა. ასევე კორპუსის ზედაპირზე, სადაც საღებავი დაზიანებული და მოძველებული იყო, მთლიანად ამძვრალია და დამუშავებულია. შემდეგი ეტაპი უკვე გრუნტის დასხმა და სრული გადაღებვაა, რა თქმა უნდა ისევ შავ ფერში. ასევე შეიღებება სალონიც, დისკებიც და ძირიც. ამ ყველაფერთან ერთად ჩვენს ბებერს დაემატება რამდენიმე ახალი დეტალი უკვე თანამედროვე ჩაიკის მოდელიდან, რაც უფრო გააცოცხლებს და გაალამაზებს მას. მოკლედ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას თანადგომისთვის და მხარდაჭერისთვის. პროექტის შემდეგი განახლებებით კი მალე დაგიბრუნდებით. დროებით.